Salam, Barlevdis. Rato Barlevdis, imito ro kad movedit chven mozme sasomkhetshi da pirveli gachereba a eseti lamazi khedi davinakhet da. Shari. Ich fand das kichar sasomkhetshi, magram is ari Azerbaijan, tsavi, tsras pakhetshi. Meri ra mokhta lamazia e. Ламнази არ ვიღიერებთ, მაგრამ შენიცი აი კონფლიქტურია რა. ბავრემა ზიმნევა სონცესტაიანია არა, აი თის ჭრდილი რასაც ეცემა, вот там как раз ключ лежит, რომ ეს კონფლიქტი დარეგულირდეს. სადა იქა? ჩვენ ქართველებს გვინდა რომ ძმობა იყოს სამივე, კარგად ვიყოთ ერთმანეთში. აი ეგრე. უეჭველი ფის. მე გოიმ სევანი მეგონა, მაგრამ ჯერ იქამდე შორია და აგერ ალექსანდრო აზერბაიჯანი ყო აღფერჯანს არ დამწევლოთ, მე არ ვიცოდი, просто ვიდი მევასა რა, ხედმა გაასწორა, გავჩერდით ისე ორი სიტყვა თქვი ძმობაში რა. ძმებსი ცოცხლე, ბარევძეს, ბუბა, სუკაი ხალხი, ოქრო ხალხი. ყველას გვახსოვს საკულტო ფილმი მიმინო და მათი გმირები აქ არიან და აქ მოედინება წყალი, რომელიც მსოფლიოში მეორე ადგილზეა. პირველი გახსოვთ სად არის? სან-ფრანცისკო. ეხა უნდა გავსინჯო ეს წყალი. აბა ბაზარი არ არის, ნაღდათ მეორე ადგილი კი არა, დაჟე პირველია. ეს გადავში და ცოტა სერიოზული ამბებიც დილიჟანზე. ეს არის ერთ-ერთი ცნობილი კურორტი სომხების ერევნის ახლოს, გარშემორტყმულია, ნაციონალურ პარკად ითვლება და ერთ-ერთი იშვიათაგანი ადგილია, რომელიც სულ ტყეშია ჩაფლული. დილიჟანის ნაციონალურ პარკში, ანუ ნაკრძალში, დაცულია 100-ზე მეტი სახეობის მცენარე. აგრეთვე 35 სახეობა ცხოველების და რეპტილიების და 100-ზე ცოტა მეტი ფრინველი. ეს არის ქალაქის მთავარი მოედანი, აგერ ხედავთ ირმის და შლების ძეგლებს, იქ დათვები, მოკლედ პატარა კონტაქტური ზოოპარკიც არის და აქვე არის პატარა ტბორი. ბევრ დროს არ დავკარგავთ დილიჟანსს, რამდენიმე მუზეუმიც არის საინტერესო, მაგრამ ჯობია წავიდეთ დროზე, ჩავახციოთ ერევანში. ჩქამი გაისმა, ჟამი ქანისმა, რომელი საათია სამბავია. ეს დილიჟანის ცენტრალური პარკი, Central Park-ი, ნიუ-იორკის შემდეგ ყველაზე დიდი პარკი. ეს ჩვენი იაფასიანი ხუმრობების სერია და ისე მართლა ძალიან მყუდრო და საყვარელი ადგილია. ალბათ ფრუნზიკა სეირნოვდა ხოლმე აქ, როცა თავის მშობლიურ ქალაქში იყო. შვენიერი კურორტია, მინდა გითხრა დილიჟანი. აი რაღაცა ერევნის წყნეთია თუ როგორც ქუთაისისთვის წყალტუბო, თბილისისთვის წყნეთია, ეგეთი ამბავია დილიჟანში, ძალიან ცნობილი კურორტია. ტირიფის ძირას განისვენებს სომეხი ცუგრიკა, ორი საყვარელი ასაკოვანი კაცი და ორიც ველომრბოლელები. აქ პატარა წახემსება მოიწყეს როგორც ჩანს. სევანის ტბა სომხეთის ერთ-ერთი უდიდესი სიამაყე. როგორც ვიცი, ზამთარში ნორმალური ტემპერატურაა, ზაფხულში კიდევ ისეთი ცივია, რომ არ არის სასიამოვნო აქვანაობა თუ ცივანახარ. ფართობი არის 1200 კვადრატული მეტრი. ზღვის დონიდან სევანის ტბა არის
1900 მეტრის სიმაღლეზე. საერთოდ არ მეგონა ასე მაღალზე თუ იყო. სიღრმეს რაც შეეხება, ზოგან 80 მეტრიც ჩადის ფსკერი. ძალიან ლამაზი რესტორნებია გარშემო აშენებული და როგორც ჩანს განვითარებულია თევზჭერა, უამრავი თევზი ბინადრობს ტბაში, კიბორჩხალები, მოლუსკები და ასე შემდეგ და ყველაფერს იყენებენ, რა თქმა უნდა, უამრავი სტუმრის, ასე ვთქვათ, მადის დასაკმაყოფილებლად. ხო და ჩვენ ძალიან მაგარ რესტორანთან გავჩერდით. კარგი მარკეტინგული ხრიკი აქვს უბრალოდ რომ მოვედი აქ, ყველა თოლია გაფრინდა. სავარაუდოდ იქ არის თევზის ნარჩენები და ძალიან ბევრ თოლიებს იზიდავენ ესე. იმისთვის რომ ტურისტებს და ხალხს ძალიან მოაწონონ ადგილი, ერთ-ერთი ატრაქციაა ფაქტობრივად. ლამაზი ფოტოსესია გამომივიდა და უბრალოდ ყველა თოლია გაფრინდა, რა უბედურება. რა უნდა ჩავყარო ახლა რომ დავაბრუნო ესენი? თუ მე უნდა გავიდე უბრალოდ აქედან. რაც შეეხება სებანის ტბის იხტიოფაუნას, მეგობრებო, იშხანი, ანუ სომხური კალმახი აქ ბინადრობს. მოგვიანებით შემოუყვანეს სიგა და სიგას ჯიშმა მთლიანად არა, მაგრამ დაიწყო იშხანის განადგურება ამ წყლებში. აი ესეთი ამბებიც ხდება. თოლია სახელად ლივინგსტონი გახსოვთ? სევანელი იყო ოკალ იარევანე ეს ოზერა სევანე ნადავა კუბამენშე ჩემეთიხი ოკეანე პადავა დოიპადე კომენიამი რიბა ფარელესეპით ნაპოლმეტრა მენშე ჩემ აკიანსკიკით ტაშ ტუშ გამაგვიწერეთ ტაშ ტუშ გამაგვიწერეთ. Через сколько минут мой стол будет готов? Вы сейчас можете пройти. Правда? Какой номер? 39. А, спасибо. Ох. Это იგი 39 номер მომანიჭეს. ნახევარი საათი ველოდეთ. Это იგი ისეთი რესტორანია რა, კალმით და რბეულით იწერენ. Hi, how are you? კალმით და რბეულით იწერენ სიას და ჩვენ მოგვიწია ნახევარი საათი ლოდინი. დამეცადე კაცო. და მოკლედ 39 კუპესთან მივდივარ. რო ისა რა ქვია? დავსხდეთ ახლა და გემრიელი საჭმელი შეუკვეთოთ. რა თქმა უნდა, ზღვის პროდუქტები, მაგრამ როგორც მივხვდი, ყველაფერია. რაღაცა სუფრაზე აბსოლუტურად ყველაფერი უდევთ. ოჯახების ხეიდან ბედნიერად ჭამენ ერთობიან. აუ რაღაც ძალიან მომწონს. იცი რა გამახსენ და ჩვენთან მცხეთაში საჭაშნიკე ცოტაზე. მაგრამ აქ დიდი ტბა არის. იქ უბრალოდ ლამაზი ხეობა და ლამაზი ბუნება გვაქვს. აა და მტკვარიც გვაქვს ხოლმე იქ. რაღა ხოლმე იქ სუმოდით მტკვარი, ხო? ნახეთ რა ლამაზია. და როგორი ცივი ნიავი უბერავს. ახლა მართლა ცივი იქნება ჩემი აზრით საბანაოდ, მაგრამ იქით სანაპიროზე ვნახე, რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო ჩასული. აჰა, რა ხსოს მოვიდა. კაი, მოკლედ ახლა უნდა შევუკვეთოთ, რომ ძალიან მოგშივდა ყველას. მოდით ბიჭებო. შევუკვეთეთ გემრიელობები და მართლა ძალიან მალე მოვიდა. ეს არის კრევეტების ქაბაბი, შემწვარი სიგა. თხილად იყავითო, ცოტა ბევრი ხა შედისო და ნელაოდა. ისიც არის ამათი, ანუ სამხური კერძი, გახეხილი კარტოფილი, ხო? ნაღების соусით და მე მგონი ძალიან გემრიელია რა. მოვა ხოროვაც. ახლა ველოდებით ხოროვაც, ანუ მწვადს სამხურად, მწვადის ასორც უფრო სწორედ, ძროხის, ხორის და რა არის კიდე, ცხრის. და არ შემიძლია რა გვიშნა გემრიელესი კომპოტები სახლის.
სომხურმა სტუმართ მოყარეობამაც არ დააყოვნა და აქვე პირველივე რესტორანში უგემრიელესი. კერძი მოგვართვეს კომპლიმენტად რესტორნის თანამშრომლებმა. თევზის კერძია, პირველად ვხედავ საერთოდ. ახლა გავსინჯავ და ჩემ გულწრფელ რეაქციას გეტყვი. ძალიან გემრიელია. თევზის ბულიონშიაო და რაღაცნაირად აი მიპრესილია ცოტა რა. სახელი არ მახსოვს მეგობრებო, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში. თევზის კალბასი. სიგის ჯუფტა, ჯუფტა. ნაჩუკარცხენს კბილი არ გაესინჯევაო. კაროჩე, თევზის დოქტორსკი კალბასია. ერთი-ერთი მაე მოვიდა ჩემი ცხვარი, აგერარი. მე მგონი თევზები იგულავებენ გიუფტათი. კანიბალი თევზები და თოლია სახელად ლივინგსტონი. მიდი. აჰა. აუ რა დაწა. მე მივაწექი ცხრებს. აუ რაღაცას მიხვინე, მე მგონი რომ აი რაღაცა გადავარდა. აუ. აი ეხლა გადავა. ცხვარი პირში დნება. ცუდა და მიწა. нормально. Спасибо. На здоровье, всё нормально. Нора Калесчук. Классно. Отлично всё. Ануш. Ануш это на армянский. На здоровье. Ануш. Спасибо. Merci. Шведский сомхები, тогда франгул туревен холме, да я гагикужу, что merci, да раме. Ануш, не охиреба, ари merci? Никак нет. Эха გამორდეთ, მაჭამეთ. სპორტის სახეობა შემდეგ ოლიმპიადაზე უნდა ჩავიტანო როგორც სომხეთის სახელი. 1 2 3 მოიცადე ხა იქ დაუყრი და დაიცა. აქ არის ტაშტები, ასე ვთქვათ. სადაც ოუ აკრები ყრია ყველს. ბექა შენ არ მოხვიდე. წამპალი თევზები ყრია. ფუ ჩემი. ეს რავას როგორ ჭამთ? წავედი. კიდე თოლის ბუმბული წამოგიღო? არ გინდა. აჰა, ესეც ერევნის ცენტრი და მთავარი მომენტი. კასკადი. საბჭოთა მონუმენტალიზმის ნათელი მაგალითი. ცოტათი ვაკის პარკს არ გაგონებს რა თქმა უნდა თავის ტერასებით და საფეხურებით. ეს საბჭოთა მონუმენტალიზმის დამახასიათებელი. ვისურვებ, რომ ესეთი იყოს ვაკის პარკი. ჩემ ხელაა თითქმის 71-ში დაიწყეს გაკეთება და 80 წელსში ბოლომდე ვერ დაამთავრეს კიდე რაღაც ტერასა. მიდი ხა მიგდე წითელი რომ გემრიელად მოვიარო ერევანი და ერევნის შემოგარენი. ერთი წამი, ერთი წამი. წითელი იყო, არა ჩავაცხე რა. მე წითელი. ხა. წითელი და მე იცი რომ აქ დარჩენას არ ვაპირებ. აბა რა გეგმი ხარ? მე ვიპოვე ისეთი კურორტი, როგორც ჩვენ ბორჯომი გვაქვს. ხო და იქ წავალ ხვალ. მეც დამიხოსტე რა, ნუ დამტოვე ხოლმე. არა. რა, გებ რა პონტია, აბა, მარტო. მართლა? ო, მე წამოვა. მართლა წამო ხო? აი, აქ დავაშვიდანიოთ ამ პინგვინთან. კივი არის ეს პინგვინი არა.
მე პინგვინი მევასება. თავიდან მე პინგვინი მეგონა, მაგრამ მე გამახსენდა რომ კივიც ასე. პროდიუსერ მომე $100 და აქ აღარ დარეკო თქვენი დედაც. აბა ხომ მართლა? კი, კი. 12 აქვს 7-დანი და ეხა რას ხო დავიშალე. რანერი მე ამბოხე ისინი ვარ თა წამყვანები. კარგი. როგორც გვინდა ისე ვკერა, ისე ვჭრი. წამო, წაგიყვან, კაი. გაგიყოლებ მაინც გზაში. საათიო? ანუ ერთი წამი. ბაბუა წერა საათიო, მაგრამ საათი რანაირად არის? შეიძლება მზის მდებარეობის მიხედვით დადგეს ისე, რომ მე მივხვდეთ რომელი საათია? ძალიან ტკიანმა ადამიანებმა. რას ფიქრობ? კაი, მოკლედ 2012 წელს დაუდგიათ ეს ვაწეწინა ძეგლი ლამაზი. და კიდე უამრავი არის ბაღში გადავიღებთ ძალიან ბევრ ძეგლებს. ძალიან უცნაური და რაღაცნაირი განსხვავებული მონუმენტები და ძეგლები დგას და მოკლედ ამაზე მე ველაპარაკოთ. ეხლა ვიმყოფები კასკადში. ერთ-ერთ ყველაზე ღირსშესანიშნავ ადგილას ერევანის ცენტრში. აქ ძალიან ადრე სამყოფეა, მაგრამ აი ეს ადგილი, ესეთი ლამაზი და ჩაკუტკუტებული არ მახსოვს. ხო და რაღაცა სეტი შევამჩნია აქ. მე მგონი სომეხი კინოშნიკები იღებენ რაღაც კინოს და ხوار ნახო რა ხდება. ხო წამო აბა დავალოდოთ ნახოთ რა ხდება. მაგარიმშია, მაგრამ თბილი ქვეყანა ჩემთან არის, დიდად არ დარდო. სანამ ალექსანდრა გამომივლის, დავიხემსებ და ცოტას გავიხსენებ ქართულ სომხურ დაპირისპირებებს ფეხბურთში. საბჭოეთის ყოველთვის ისეთი მოვლენა იყო ხოლმე დინამო თბილისის და არარატის თამაშები და იმედი ჩვეულებრივი ანგარიშები დამთავრდებოდა. სუ იყო დიდი სხვაობები. 7-4, 1-4, 5-0, 6-1. მოკლედ აი ეგრე რა. ავიტყვი ახლა რომლები ვართ წინ რომ არ ვაწყენინოთ ჩვენ ძმებს, მაგრამ მაგას ვიტყვიო, ყოველთვის იყო ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენა თბილისის დინამოს და ერევნის არარატის თამაშები. ანუ კასკასთან კიერა და ფინა დერევანში არის 40 გრადუსი და ეხლა ეს დავინახე და ისეთი სიგრილე ამოდის ხალხო, უნდა ჩავიდე და თუ გინდა ჩამომყევით რომელიმე. ა მოძნა და ნიზუ. აუ რა სიგრილეა ჩამო. უ გინდა. მოდი. ნახე რა სიგრილეა რა. საუბარია მოდი ქვებიდან დადაი. მე პარასე ძგნება ეს ხელოვნური ჩანჩქერი, ძალიან მომწონს. გასი ბებეკ. მოკა. ნახამ დავწარე. ვეცადი კი ნახამ წამასწავა შენ ბეჭდი. იმედია სულთან ყალია. ხო და მე ჯერ აქ დავრჩები კასკადის ტერიტორიაზე. გავისეირნებ ნახავ ამ ძეგლებს და ყავასაც დავლევ რამე ძალამას კაფეში. სხვათა შორის ულამაზესი კაფეებია. აღფრთოვანებული ვარ. ჩემი ძმები. აა
Ախպեր ջան։ Այ զայցո ջինգարի։ Օքրո խալխի։ Նին բուդիս նիմա։ Գայք սամնի ուբերავდნენ და თან საშინელი ძინა აღმდეგები იყვნენ გადაღების და აი ოქრო კაცი მარტო უბერავს. ტრილოგ გურტუს ბიძაშვილია. ეხა მივდივართ კლუბ პაპლაოქში. ჯაზი იკრებოდა ოდესღაც. კაი ჯემ სეიშენზე ვარ ნამყოფი. ჩიკორეა უბერავდა პიანოს. აკა ორი ფლეიტისტები და აი მაგარი ჯემი შესხეს. სალა გადაჯდა დასარტყამზე. აუ მაგარი დღე იყო ძაან. კარგი ვისია მონე მინდა გითხრათ. როგორც გითხარით, კასკადის გარშემო არაჩვეულებრივი კაფეებია და შემოვედი, რომ ცოტა დავისვენო, სული მოვითქვა, ყველაზე ლამაზი ყავა რაც ნახე შევუკვეთე. და ვტყვები აქაურობით, ძალიან გაპრანჭულია, ყველა არაჩვეულებრივად გამოიყურებიან. რავი, რა გითხრათ, გრილდები და ბედნიერი ვარ ძალიან და ცოტა ხანი დამაცადეთ ახლა კარგად და ყველა თყოფნა. აა, ინტერნეტი. Please. ავა დავლიე, ძალიან ენერგიაზე მოვედი და მინდოდა რომ კიბეებზე ბოლომდე ასულიყავი. ულამაზესია ღამის კასკადიც, მაგრამ ამდენი ენერგიაც არ მაქვს რომ ბოლომდე დავლაშქრო ხო და ვიფიქრე ღამის ოპერას მოვინახულებ თქო და წარმოვნახოთ ოპერა როგორია. აი კასკადიდან ზუსტად 300 მეტრში ჩამოვედი პირდაპირ ვიარე და ულამაზეს ოპერას მოვადექი. ჯერჯერობით უკანა ნაწილში ვართ, ანუ უკანა მხარეს ვართ. აი აქ როგორც ხედავთ ამ აღმართზე დიდ ჭიშკარში შედის დეკორაცია სასცენო, წარმომიდგენია რეები ეკნებათ. ნახე რა სიმაღლეა. ისევ დეკორაციისთვის. უდიდესი შენობაა მართლა, ალბათ ჩვენსაზე 1-3 ჯერ დიდია. და ახლა ნახოთ წინა ნაწილი როგორი ლამაზია. უი, ნახე, ახეთ უფრო დიდია კიდე. შეხედე რა გრანდიოზული ოპერა ქონიათ. და უამრავი სანახაობა და წარმოდგენა აფიშებზე. ნახეთ როგორი გრანდიოზულია. ხო შევიჭრიტოთ, წამოვა იქნებ ცადოთ შიგნით შესვლა. ცადოთ. Ну хар пессимисти, бека. აი ოპერაში არ შემიშვეს, მაგრამ დავჯდები ოპერასთან და ვუყურებ როგორ ერთობიან ბავშვები, აი უმაგრესი რაღაცა განათებული ნეონის მანქანებით. ნახე რა საყვარელია. ძალიან მომწონს. მე ვერ ჩავეტევი, მაგრამ ჩავეტევი შედან დიდებიც, აი ნახე. აი ლამბორჯინი. რა ლამაზი პიპიებია. ძალიან მომწონს აქაური ფართობა, სეირნობა. არაჩვეულებრივი ქალაქია. აუ, რაღაც კაი ამბავი ხდება ის. წამო, წამო, ტუსოვკა. მოდი. ანუ ყოტი რანაირად შეყავს, ხო შეხედე. შევიდე. ანუ რა კრიტერიუმით შედიან? ისე? ماشي შევა. А можно мне? Да, можно? Все можно. Кватю давай. Можно с вами потанцевать?
Միխվանց ես կալի։ Այի կարի կոնցերտ իրաղացա։ Նախը, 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 մաչո մեն ու միղ է, բակը դու պրսա ինտերեսով։ Հով շեղ հետը, մեն ու միղ է, այդ հետ նրպը։ Ձայ, իղա գուլի միջեր է ավերի տեղ։ Հայստա գուլի մեյարա մերա իմ կալ մայ իսե իջերա, նախ է, նոսա խոլ է սեկո, դա։ Այ, այ, սեմ։ Այ, իրամ խելա սիխար ուլիցա, հասկեզ ուտետ իմ խելա, դգաս։ Այ, մեր ասա խարելի է։ Անու, Հոգոր ուզլեպս հիմա շիղ, մերթո։ Բայի մեծ այիքցա։ Սա չա բայի այդ։ Հոր այս է խորլով է բի եծ ամուկ իրև նախոտրաղաց հայովի։ Ակը տխոլկի է։ Ես ձևից ավարավուդոտ բինեբի է, ան ապարտոտելի, ան խո ալբատ ապարտամենտովի, ավարավուդոտ ձյան պրեստիջ ուլի ադգիլի, ան էկար աղիրսատ կոտրատ ուլի մետրի, իսետ իվ է կոսպասորի պասաբի է, կրոգորստրիլիսի։ Ես պապլավոտի։ Ամոյիղով մխեցի մոգոնև էվի։ Ես իկո որի աթասիանևիս դասացխիսի։ Գաստրոլև եկպավովդա ճասկլուվիս կամանը, ծխոնևուրի, ոտձելա, անդրոցի խոտ գեպուածը։ Մերը մեորը ճամոսվոտ չի կորիաս կոնցերտի է Իմի դավամախսորդարով Իզրայելշի տրուբազ է մոյիգով բերկլի սագզուրի։ Դա տիպի բերկլի զերկոտ, որ չավի դա սաստավլելված, տրուբիս մագի ուրատ սախվելիս նացված, այրջիա տիպա բասի, դա ձան մագարի բասիստի իղոյ, չվենի մասպինձլիս կիանոզեք Վահագա Հայիրաբեդյանի, այո մագարի կոնցերտի ձան, ձան կարգատ մախսոս։ Այխալ ճաղաց լայիվի կոքելա, արվիցի ռախտեղա, ճազուրի սաղամոյի։ Կարդուլա չեմ էր, այդ մատոս։ Այդ այդ կարտուլի մեկոնա, խոգավս առատ հարմոնի իրտում։ Ակ աղարիքր էվա թուրմ է ճազի, լևոնասունը դավատգետ Մալխազիան ստավիս կլուխշի։ Այդ ձալիան պարտեք ուչեպի է, ու ամրավի ադամիանի մոդրավովս, խվելը պերիտ չեմ միազրիտ Հոգոր գիտխատ, խոլ պարի կակետավուլի է, պեխիտ մոսի արուլ է թա կոնվորտիստույս, այս եմ գոնի է, նարխ է, թրա տոքիոշ եմ գոնի է, թավի իմ դենի խալխի կատազի զեպրազ է, անու, սացոբի է, ադամիան է, վիշտ չու ավուլ է բրիվատ, Այվրան կոնդա, արմ կոնդա, արմ կոնդա, իս հակույ ամատ պուլս, այմ ես էր ծխիլա։ Ես էիք, որ մոզ դա թեքուշմետի դոլարի գադավի խադ է, ամսաստում ռոշի,
დიდი ვერაფერი, მაგრამ ცხოვრება შეიძლება და აქ მოუჭვი გემრიელობებს აკეთებენ. ქაბაბი, ნეკნი, კარგი, სულ 3000, ანუ რამდენი გამოდის? $2 გამოდის. Რაოცნაური ფულები აქვს. ზელც ზღვა და გემები რო ახატია, ჩემი ძმები არიან. Здравствуйте. Если можно одну эту. Ай, як თქვენ თვალწი ნაკვენ ჩხალზე წავე? О, ай, эса, и. შეიწება ეხლა გემრიელად და დილი 12-ზე იქ უნდა ვიყო და დავგაზავ ჯერმუკში. აქა ორი ბორჯომი. საინტერესო ტრიპიმელის ნამდვილად. გაასწორა ერევანი. ჩემი ქალაქია. აქეთ ნახე მოსკოვის პროექტი თუ რა ერქვა მას. ეს სახლი სადღაც მოსკოვის პროსპექტზეა იმაში მგონია თავი. ერევანი არის ოქრო ქალაქი. Вот, спасибо. Шнора Калисцу. Здорово. А, გავიღვიძე ამინდი მშვენიერი. Арарати კი მოსჩანს ჩემგან, მაგრამ არ დავიწყებ ახლა წვალებას, იმიტომ რომ მაქეთ მივემართები ზუსტად. ეხლა გამოვიძახებ Яндекс და ალექსანდროსთან შეხვედრა იმ პინგვინთან თუ კივი თუ რაც არის და მივემართები ჯერმუკისკენ. ეს უბანი იცი რა ადგილს გავს სანაპიროდან რომ დაამოუხვიო სანამ ისანში ახვალ. აი ეგ ადგილია რა. იცადე ისე ტაქსის გაჩერება ერთი 5 წუთი ხელი ვიქნია და რა ძალამადგია ეგე ძველი კეთილი Яндексი. მისამართი ზუსტი ქუჩა არ მახსოვს, მაგრამ კასკადი მიუთითოთ და წავიდა. აა შავი Volkswagen-ი ფურდულად. ჩვენ ფულზე გამოდის 4 ლარამდე. სად გაჩერდება ნეტა? ალექსანდროს ველაპარაკე, მელოდება და გავდივარ ჯერმუკ. სასტუმროდან არარატი მოსჩანდა თქო თავზე თეთრი ღრუბლის ქულით, მაგრამ აღარ დავიწყე წვალება, იმიტომ რომ გზად მანდაც გავჩერდებით. ლამაზი მონასტერია ერთი არარატის ძირში. სად არის ჩემი შავი Volkswagen-ი? აა მოსულა. შავი რაპონჩია, ეს ვერაფრით ვერ ხვდები. ალბათ შავ კანტს გულისხმობენ. შავი კომფორტული ქონდა. პარევდეს. გამიმართლა ტაქსი ჩვეულებრივი გამოვიძახე და ბიზნესი მოვიდა იქ უკან რაღაც მეები ჩაფრენილი. სად არის? 3 წუთი აგვიანებს. დაგვიანებას ვინჩივის ტელეფონის არაღება აქვს, საშინელი ჩვევა. მანამდე მზის აბაზანებს მივიღებ
და ალეხანდროც წუთი წუთზე მოვა. გზაში ვარ გიო, სამი წუთი მინდა. რაუცნაური, თვა ყაზახეთი არა, მაგრამ აქაც ტვინს ჭამენ, აი რა დაშიგჭირდება ვითომ გადაღების ნებართვა. შემდეგ ითქა რა სჭირდება, გუში ხომ მოვიარე აქაურობა, გასკვდი რა. და ვიღაცამ მითხრა, რომ აქო ერთმა ბლოგერმა ვისეთი სულელეები თქვაო, ლუდით ხელში დადიოდაო, TikTok-ზეო გავრცელავ, რაღაც ალბათ მონუმენტებსაც ცოტა დასწინა, რაღაცა ვერ გაიგო ვერაფერი და შეურაც ყოფილად აგზნობინა თავი სავარაუდოდ ერევნელები და ერევნელებს. და ამის მერე ცოტა უკრძალეთ, თორე ეს საერთოდ გადაღებებიო. აი ესე მივხვდი მე, დაწვისგან, იცი? ხო, დაახლოებით კერძო საკუთრებაა, მეთქი რატო გვიშლით იმას დახურული ობიექტია, სამხედრო ობიექტია. არა, კერძო საკუთრებაა და ბლობელს არ სურს. წარმოიდგენ არა მაგ დეტალები. ხო, მოკლედ, აი შენ ეგრე გითხეს, მოკლედ ოფიციალურად განგიმარტეს და მე აი ესე დავუდექი და აბა რატო არ მაღებირებ, თქო რა ვთქარი, გადამიშალა გული დასო. სად გიყენია მანქანა? აი მარცხენსაკენ. დავეთით.